მწეველას ნავასელია. ალექსანდრე მორჩა რემონტს საქმე დარჩა ლაითი, ცირკის ზემოთ დაითრია ქელანური ბაითი. აივნებზე გამოხვალ და ხედებია მაგარი, ხელის გულზე ჩანს თბილისის უძველესი მთაბარი. საშარაფოდ დაჯდებიან ნინო, ანა, თიკა, იკა, მე კი უნდა წამოვიღო ჩემი დიდი იონიკა. შეუბეროთ და დავლიოთ მოვა, ჩერვა, აჩო, ილო, ზალა არის იმხელა, რომ დაეტევა დიდი სპილო. ძველი ხატა კი გაყიდა, მაგრამ პადვალს იტოვებს. არყის ყთაში პარმენ ზურას სხვებსაც ჩამოიტოვებს. ორ თავს სარდაფს შეაერთებს და იქნება სახლივით, სპალნა, ვანა, ტუალეტი და ბარმენის დახლივით. ძველ კორპუსში პადვალ-სახლი სვავური და ხიპური, კოხტა ფეჩი კართოპილი სხოტკა კაი ტიპური, ეს ახალი ქელანური დიდი რკინის კარებით, ლიფტებით თუ სადგომებით, სკვერით, შვეიცარებით. მიულოცოთ ჩვენს მწეველას დიდი ნავასელია, დადგომოდეს მას მრავალი ბედნიერი წელია, შემდეგ წელსაც მოეტანოს ბევრი კარგი ახალი, ჩაგეყაროს ჰექტარებზე მალინა და მაყვალი. ნახევარზე გააშენე ჩანდლერ ჯუჯა კაკალი, მავთულ ხლართი შემოარტყი არ შევიდეს შაკალი. შენს მოსავალს ხელს ვინახლებს, მაშ არ უნდა ურდული, რადიოში უკრავს მღერის ჩვენი ლადო ბურდული. თან დაგედგას მაცივარი სხვა რამ სავარგულები, შემოგსლოდეს პაჩკა-პაჩკა დაწყობილი ფულები, აივსე და გაიხარე იქირავე კარგი გემი, გაიხსენე სიყმაწვილე, როცა გყავდა თეთრი სემი. კონსტანტინე ფალავანდიშვილი, 17.07.2017 წელი, თბილისი.